მაგარი ვიდეო გელოდებათ ახლა. Max Holloway-ზე. სწორედ Max Holloway-მა მოინდომა ილია თოფურიას ტიტულის წართმევა და თქვენს გახსოვთ რითიც დამთავრდა ეს ყველაფერი. მაგრამ ბევრმა თქვენთაგანმა სინამდვილეში არ იცის ვინ არის Holloway და რა მიღწევები აქვს UFC-ში. ხოდე ჩაუჯექით ახლა ძალიან საინტერესო ვიდეო გელოდებათ წინ. იქამდე კიდევ არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, იმიტომ რომ წინ ძალიან ბევრი საინტერესო ვიდეო გელოდებათ. Max Holloway-მ თავის კარიერაში 13 ბონუსი მიიღო საუკეთესო ფინიშებისათვის. ყველაზე მეტი ნოკაუტიც თავის დივიზიონში მას ეკუთვნის და საერთო ჩათვლაშიც ყველაზე მეტი დარტყმა განახორციელა ოპონენტების წინააღმდეგ მთელი UFC-ის ისტორიაში. Holloway დაიბადა 1991 წელს მზიან ჰავაებზე, მაგრამ მისი ცხოვრება არც თუ ისე მზიანი და ბედნიერი იყო. Max-ის ორივე მშობელი ნარკოტიკებზე დამოკიდებულები იყვნენ და ოჯახში სულდაძაბულობა და კონფლიქტი სუფევდა. Holloway-ის მამა უგზო-უკლოდ დაიკარგა და დედამ აღსაზრდელად ის ბებიას და ბაბუას მიაბარა. მოხუცები მაქსიმალურად ყურადღებას აქცევდნენ შვილიშვილს, მაგრამ ქუჩას მაინც ვერ ააცილეს. დედაჩემი და მამაჩემი ნარკოტიკებს მოიხმარდნენ. ვფიქრობ, რომ დედამ მოხმარება იმიტომ დაიწყო, რომ ის მას სულ ეჩხუბებოდა და ცემდა. 11 წლიდან მამა არ მინახია. ალბათ წესით უნდა ვილოცო, რომ ის კარგად იყოს, მაგრამ მე ამას არ ვიზავ. მე ის აღარ მაინტერესებს. ჰავაი ცნობილია თავისი ქუჩური სასტიკი გარჩევებით, ამიტომ Max სულ უწევდა გარეთ ჩხუბი და თავის დაცვა ბავშვობიდანვე. სკოლაში უმეტესობა ნარკოტიკს მოიხმარდა. მე ვხედავდი, როგორ იჩხერდნენ ჩემი კლასელები თავის მშობლებთან ერთად ჩემ თვალწინ. ეს ყველაფერი ჩემს თვალწინ ხდებოდა. მაშინ მე ვეუბნებოდი ყველას, რომ ეს ცუდია. ნარკოტიკმა ჩემი ოჯახი დაანგრია და მე ის მეზიზღებოდა. თითქოს ცხოვრებას უნდოდა Max-ის გატეხვა, მაგრამ ის ბავშვობიდანვე ღმერთის მადლიერი იყო ყველაფრისთვის, რაც მას გააჩნდა ცხოვრებაში. უმაგრესი ცხოვრება გავიარე. ვერ ვიტყვი, რომ ცხოვრობდი ცუდად. მე ყოველთვის მქონდა თბილი წყალი, საჭმელი მაგიდაზე და ძალიან მიყვარდა ჩემი ბებია და ბაბუა, სანამ ცოცხლები იყვნენ. მხოლოდ იმის გამო, რომ Max-ი არ დაეჩაგრათ სასტიკ რეალობაში, მან მიიღო გადაწყვეტილება დაეწყო ვარჯიში. არ მინდოდა ვინმეს დავეჩაგრე ქუჩაში ან სკოლაში. გარჩევებზე ჩემ პატარა ძმას ხო არ წავიყვანდი. ხო და ამიტომაც დავიწყე ვარჯიში. ამასობაში Holloway-მა გაიცნო ბიჭი, რომელიც მონაწილეობდა ბრძოლებში. მან პატარა Max-ი დაპატიჟა ვარჯიშებზე, რის მერეც ისე შეუყვარდა ორთაბრძოლები, რომ ის აღარ გამოდიოდა დარბაზიდან. თავისი მეგობრის შეჯიბრის დღეც ახლოვდებოდა და სწრების ბილეთები $35 იყიდებოდა. Max-ი კი ამხელა თანხას ბებიას და ბაბუას ვერ თხოვდა. უკვე ხელი ჰქონდა ჩაქნეული, იცოდა რომ ტურნირს ვერ დაესწრებოდა. რა დროსაც მოულოდნელად მასთან მწვრთნელი მივიდა და კითხა უნდოდა თუ არა ამ შეჯიბრზე თვითონვე მიიღო მონაწილეობა. ეს იყო გარდამტეხი მომენტი მის ცხოვრებაში. ეს რომ კითხა თვალები გამიფართოდა. ბებიას ამხელა ფულს ვერ თხოვდი. მეთქი აბარა, გამოვალ. მიხაროდა რომ ფულის გადახდა არ მომიწევდა და ყველა ბრძოლას უფასოდ უყურებდი. Holloway-მა პირველივე ტურნირი მოიგო და მის მერე აღარ გაჩერებულა. 2 წლის განმავლობაში ის არ აცდენდა არც ერთ ტურნირს ადგილობრივ პრომოუშენში და ოცნებობდა მსოფლიო ჩემპიონობაზე. ამ დროს ჰავაიელმა მებრძოლმა BJ Penn-მა დაიპყრო UFC და გახდა ჩემპიონი. პატარა Max-მა თავის თავს სიტყვა მისცა, რომ ისიც გაიზრდება და გახდება ზუსტად ეგეთი მებრძოლი და გამოვა UFC-ში. დაამთავრა თუ არა სკოლა, Max-ი შევარდა MMA-ის ადგილობრივ ტურნირზე X1-ზე დუგ სარგოსას წინააღმდეგ, სადაც უმაგრესი დებიუტი ჩაატარა და მსაჯების ერთსულოვანი გადაწყვეტილებით თავისი პირველი ომი მან მოიგო. არ გავიდა 2 თვე და Holloway ისევ ბრძოლას მართავს Bryson Kemaka-ს წინააღმდეგ და სწორედ აქ მან პირველად იგემა ფინიშის გემო. ეს ძალიან დიდი წარმატება იყო, ვინაიდან Max-მა მოიპოვა სატიტულო ბრძოლის უფლება X1-ში. პირველ რიგში მე მადლიერი ვარ ღმერთის, სწორედ მისი დამსახურებაა, რომ მე აქამდე მოვედი. არავის ჯეროდა ჩემი, მაგრამ ღმერთი ყოველთვის ჩემს გვერდში იყო. 19 წლის Holloway ხვდება სატიტულო ბრძოლაში გამოცდილ ვეტერანს და ჩემპიონს Javier Sarmientes. თუ მოვიგე ჩემზე ბედნიერი არავინ იქნება ჰავაიზე. არ ვიცი, ალბათ ვიტირებს სიხარულით ოქტაგონზე. ეს ბრძოლა 19 წლის ბიჭუნამ აქტივობით დაიწყო. თავიდანვე დგომში უკვე დომინირებდა. Sarmiente კიდევ ცდილობდა ეს ბავშვი გადაეყვანა პარტერში. თუმცა Max-ი ახერხებდა გამოძრომას და მეხუთე რაუნდამდე თანაბარი ბრძოლა იყო. ბოლო რაუნდში კი დაღლილ ვეტერანმა ვეღარ გაუძლო 19 წლის ახალბედას და Max-მა უამრავი დარტყმა გაუტარა და მსაჯების ერთსულოვანი გადაწყვეტილებით X1-ში მან თავისი პირველი ტიტული მოიპოვა. Sarmiento იბრძოდა მსოფლიოში საუკეთესო სპორტსმენებთან. რა სიტყვი, მან გაგაკვირვა? ვერანაირად ვერ გამაკვირვა. მე ამ ომისთვის ვემზადებოდი და ასე გეტყვით. თუ გინდა რომ იყოს საუკეთესო, უნდა ამარცხებდეს საუკეთესოს. შემდეგი ბრძოლა Max-მა ამავე 2011 წელს უკვე ჩაატარა UFC-ის პრომოუშენში, Eddie Rinconis წინააღმდეგ. ეს ბრძოლაც Max-მა მოიგო. პარალელურად Holloway მუშაობდა მშენებლობაზე, რადგან პატარა პრომოუშენებზე მოგებული თანხა მას არ ყოფნილა მომზადებაში. Holloway-სგან 1000 კილომეტრში კი Jose Aldo ამ დროს გადდა
დაუარა ყველას და მეოთხეჯერ დაიცვა თავისი ტიტული. ამავე წელს UFC-სთან კონტრაქტი გააფორმა ახალ ბედად დასტინ პორიემ და ზუსტად ნახევარ წელიწადში, როდესაც მაქსი იმყოფებოდა საავადმყოფოში და ელოდებოდა შვილის დაბადებას, მისი ცხოვრება რადიკალურად შეიცვალა. 4 იანვარს კლინიკაში ვიყავი, ველოდებოდი შვილის დაბადებას. ზუსტად მახსოვს 10 საათი იყო, რა დროსაც დამირეკა მენეჯერმა და მითხრა შეამოწმე შენი პოსტაო. შევედი პოსტაზე და იქ კონტრაქტი იყო UFC-სგან, სადაც ჩანიშნული მქონდა ბრძოლა პორიესთან. 4 იანვარი, ამ დღეს არასოდეს დავივიწყებ. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი დღე იყო ჩემს ცხოვრებაში. January 4th was one of the best days of my life. Holloway, რომელსაც შეარქვეს იმ მომენტისათვის უკვე დალოცვილი, გავიდა თავის პირველ ბრძოლაზე UFC-ში ნერვიულობით და კანკალით. როდესაც გამომაცხადეს, მე მახსოვს ფეხები მიკანკალებდა და ჩემ თავს უთხარი. ტელევიზიით მიყურებს მთელი მსოფლიო. თავარია ნერვიულობისგან არ გავითიშო. მიუხედავად ამ ხელა შიშისა, მაქსი მაინც განწყობილი იყო მოგებისათვის. თავიდანვე დაიწყო აქტიურად და რამოდენიმე კარგი კომბინაციაც გამოვიდა, მაგრამ პორიემ ის გადაიყვანა პარტერში და არმბარი გაუჭიმა. დებიუტი UFC-ში მაქსმა წააგო, მაგრამ გამოიტანა გაკვეთილი და მიხვდა, რომ MMA მარტო კიკბოქსინგი არ არის. ნახევარი წელი მაქსმა დაუთმო მომზადებას და მინუსებზე მუშაობას. 2012 წლის ზაფხულში კი შეხვდა ოქტაგონზე პეტ შინინგს, რომელიც თავიდანვე შეუვარდა დალოცვილს ფეხებში, მაგრამ უკვე მომზადებულ მაქსმა იცოდა როგორ დაეცვა თავი ჭიდაობისაგან და ყველა რაუნდში ის უკვე დომინირებდა. დიდი უპირატესობით ჰავაელმა ეს ბრძოლა მოიგო. ზუსტად 2 თვეში ბრძოლას მოწყურებული მაქსი ისევ ოქტაგონზე იდგა ჯასტინ ლოვრენსის წინააღმდეგ. ისი სტრაიკერია, მე სტრაიკერი ვარ. ამიტომ მე იქ შევალ მისი განადგურებისთვის. არ მაინტერესებს, მე ის უნდა დავაფინიშო. UFC-ში ჯერ არ მქონია ფინიშით გამარჯვება და ეს უნდა შევცვალო. მაქსმა თავისი სიტყვა შეასრულა და ბრუტალურად დააფინიშა თავისი ოპონენტი. ეს იყო პირველი ფინიში UFC-ს ფედერაციაში, რომელმაც Holloway-ს ახალი мотиваცია მისცა. წესით Holloway-ს უნდა აიღო შესვენება, მაგრამ ამ გამარჯვებით გახარებულმა მოინდომა ამავე წელს მეოთხე ჩხუბის ჩატარება და შეხვდა ვეტერანს ლეონარდო გარსიას. მაქსმა პირველივე რაუნდში ის დაანოკდაუნა. სხვა დანარჩენ რაუნდებშიც უკეთესი იყო თავის ოპონენტზე და აი მესამე გამარჯვება ზედიზედ მის აქტივში. Max Blessed Holloway 2013 წელს UFC-მ უკვე ბევრად ძლიერი ოპოზიცია დაახვედრა მაქს დენი ბერმუდასის სახით. Holloway-მა ძალიან კარგად გამოავლინა თავი, ლამაზად იჩხუბა და დომინირებდა ოპონენტზე, მაგრამ ისევ პარტერმა დააღუპა 20 წლის ბიჭი. ბერმუდასმა პარტერის მეშვეობით უფრო მეტიკულად დააგროვა და მსაჯების გადაწყვეტილებით ჰავაელმა ეს ბრძოლა წააგო. ამასობაში ჟოზე ალდომ შეჭამა დივიზიონში ყველა ოპონენტი და მე-10ჯერ დაიცვა თავისი ქამარი. ის ნამდვილი დივიზიონის მონსტრი იყო. სანამ Holloway თავის გზას იკვალავდა, ალდო ნამდვილად უკონკურენტო იყო. ამავე 2013 წელს ოქტაგონზე Holloway McGregor-ს ხვდება. ამ ბრძოლაში კონორმა აჯობა მაქს და მსაჯების გადაწყვეტილებით გაიმარჯვა. თუმცა მოგვიანებით როგორც გაირკვა, Holloway ბრძოლისათვის საერთოდ მწვრთნელის გარეშე ემზადებოდა და სწორედ ამ მარცხის მერე იწყება Holloway-ს ერა დივიზიონში 13 გამარჯვებით ზედიზედ. ჩემი პირველი 7 ბრძოლა, მე მწვრთნელი მართლა არ მყოლია. აბა როგორ ემზადებოდი? UFC-ს თამაშებს უბერავდი და რომელი ილეთიც მომეწონებოდა, იმ კომბინაციებს ვიყენებდი ბრძოლაშიც. Holloway-მა იხმარა ჭკუა, აიყვანა მწვრთნელი, აიყვანა დიეტოლოგი და 2014 წელს უკვე სხვა დონის მაქსი იდგა ოქტაგონზე Will Chope-ის წინააღმდეგ. არავის ჰქონდა უკვე მაქსის იმედი, მაგრამ იქ უკვე დალოცვილის სხვა ვერსია იდგა გალიაში. 4 იანვარი მაქსის დალოცვილი რიცხვია. ოპონენტი ცდილობდა პარტერში შეძრომას, მაგრამ Holloway-ს უკეთესი ვერსია ამის საშუალებას არ აძლევდა. ჰავაელმა თავისი ოპონენტი გაანადგურა ბრძოლის ყველა ეტაპზე და ბოლოს ეს მებრძოლიც ეფექტურად დააფინიშა. დღეს ჩემი შვილის დაბადების დღეა. მა, გილოცავ, იცოდე ძალიან მიყვარხარ. მაქსის დომინაციის ერა გაგრძელდა და ამავე წელს ის ხვდება ანდრია ფილის. აქ უკვე Holloway-მა ყველა საჩვენა, რომ პირველ სართულზეც ის თავს კომფორტულად გრძნობს და შეუწყვიტა ჟანგბადის მიწოდება თავის მეტოქეს. ოთხთვეში დალოცვილი ისევ გალიაში კლეი კოლარდის წინააღმდეგ დგას, სადაც ისევ დომინირებს და ანადგურებს თავის ოპონენტს ბრუტალურად. This could be it right here. He's telling Conor to defend himself and that's it. Another third round finish for Max Holloway. Max Blessed Holloway.
და აი დალოცვილი ისევ გალიაში აკირა კორასანის წინააღმდეგ 2014 წლის მეოთხე ბრძოლა და მეოთხე გამარჯვება ზედიზედ. ჰოლოვეიმა თავისი ოპონენტი უმაგრესად დაანოკაუტა და შეუნგრია საწყალს სახედ, რითიც დაემსახურა ბონუსს. Creates a frame. Shoots right, goes down again. Max Bless Holloway. ამავე 2014 წელს კი პარალელურად ჟოზე ალდომაც ორჯერ დაიცვა თავისი ტიტული, ჯერ რიკარდო ლამასის წინააღმდეგ ბრძოლაში და შემდეგ ჩად მენდესთან. 2015 წელს ჯერ კიდევ ბევრი ჰოლოვეის არ აღიქვავდა მაგ დროისათვის სერიოზულ პრეტენდენტად ტიტულზე და მას შეურჩიეს ბევრად სერიოზული მებრძოლი კოლ მილერსის სახით. ამ ბრძოლაში დალოცვის ოდნავ გაუჭირდა, მაგრამ მაინც თავის ოპონენტზე უკეთესად იჩხუბა, ტეიქდაუნებიც გამოიყენა, დგომშიც უკეთესი იყო და საბოლოო ჯამში საჯების გადაწყვეტილებით მეხუთე ზედიზედ ბრძოლა დალოცვილმა მოიგო. ამავე წელს UFC დალოცვილს ახვედრებს უფრო სერიოზულ მებრძოლს, რეიტინგში მეხუთე ნომერს კაპ სვონსონს, რომელიც მაგრათაც ჭიდაობდა, მაგრათაც ურტყავდა და მებრძოლის სტატისტიკაში გამარჯვება ჰქონდა დასტინ პორიეზე, ჩარლს ოლივერას და ჯერემი სტივენსის წინააღმდეგ. ვიცი რომ სვონსონსი ჩემზე კარგად ჭიდაობს. მე არ ვჩხუბობ მის სტილში. მე ხომ სტრაიკერი ვარ, მე ხომ მაქს ჰოლოვეი ვარ. ვიჩხუბებ იმ სტილში, რომელიც მე ყველაზე მაგრად გამომდის. ჯერ სტრაიკერმა მაგრაცემა თავისი მეტოქე დგომში გაუტარა უამრავი უძლიერესი დარტყმა, ოპონენტი კი პარტერში ეძებდა შველას. მაგრამ არაფერი გამოუვიდა. დალოცვილი ნამდვილად უკეთესი იყო ყველა ასპექტში და ბოლოს მაქსმა ჩააკითხა თავისივე წყდიაჩი სვონსონს და ბრუტალურად დაახრჩო ის, რითიც კიდევ ერთი ბონუსი დაიმსახურა და გაუშვა მოტეხილი ყბით თავისი ოპონენტი რინგიდან პირდაპირ საავადმყოფოში. დღეს გადავიტანე მძიმე ოპერაცია. ეს ჩემს კარიერაში მეორე ყბის რესტავრაცია იყო. ეს უკვე მეშვიდე გამარჯვება ზედიზედ იყო, რომელმაც ჰოლოვეი გადაიყვანა თავისი დივიზიონის მე-6 ადგილზე რეიტინგში და ამავე წელს მას ახვედრებენ ჩარლს ოლივერას. ოლივერასთან ბრძოლაც დალოცვილს ჩაეთვალა. პირველივე რაუნდში მაქსის ოპონენტმა ტრავმა მიიღო და ამავე 2015 წელს ჰოლოვეი ითხოვს რევანშს მაკგრეგორთან. ყველა ხედავს რომ ეს ბრძოლა გარდაუვალია. აუცილებლად უნდა შევხვდე კონორს და ეს ნამდვილად საინტერესო იქნება. დიახ, საინტერესო იქნებოდა კონორის ჩხუბი განახლებულ ჰოლოვეისთან, მაგრამ UFC-მ კონორს დაუნიშნა სატიტულო ბრძოლა 2015 წლის 12 დეკემბერს დაუმარცხებელ ჟოზე ალდოსთან. მაქს ჰოლოვეი კი ამავე შეჯიბრზე ანდერკარდზე შეხვდა ჯერემი სტივენს. ჯერ მაქსის და ჯერემის შერკინება გაიმართა, სადაც მაქსი უკეთესი იყო თავის მეტოქეზე და გაიფორმა მერვე ზედიზედ გამარჯვება. იმის იმედით რომ შემდეგ ბრძოლას მაინც მისცემდნენ მას სატიტულოს და იქვე გამოგლიჯა მიკროფონი როგანს ხელებიდან. მე 8 გამარჯვებით წინ მივდივარ. ეხლა მითხარით, თქვენ კონორის და ალდოს მეორე ჩხუბის ყურება გინდათ ამ პატარა სტადიონზე თუ ჰოლოვეი ალდოს ყურება ჰავაებზე? კონორი და ალდოს ბრძოლა, რომელსაც ყველა ასე ელოდა და განსაკუთრებულად აინტერესებდა ჰოლოვეის, რაც არ უნდა ყველასათვის გასაკვირი არ უნდა იყოს, დასრულდა ძალიან მალე. მაკგრეგორმა ალდო მე-13 წამზე გათიშა და გახდა ახალი დივიზიონის ჩემპიონი. შემდეგ გადავიდა უფრო მძიმე დივიზიონში და შეხვდა ნეით დიას, მაგრამ ეს უკვე სხვა ისტორიაა. საქმე იმაშია, რომ მაკგრეგორმა დაიწყო 65 კილოგრამის დივიზიონის დამუხრუჭება, რადგან აღარ გამოდიოდა ამ წონაში და ტიტული ვაკანტური იყო. ამავე 2015 წელს პროფესიონალურ MMA-ში გამოჩნდა ქართველი ილია თოფურია პირველი ბრძოლით, სადაც თავისი მოწინააღმდეგე მან გაგუდა და შემდეგ ამავე წელს მეორე ოპონენტსაც გადაუკეტა ჰაერის მიწოდება. ამ დროს ვერავინ ვერ წარმოიდგენდა, რომ ილია მომავალში UFC-ში გამოვიდოდა. ჰოლოვეი კიდევ ვერ იღრისა სატიტულო ბრძოლას. UFC-მ მას ოპონენტად რიკარდო ლამასი ჩაუსვა. მაქსმა თავისი მეტოქი კარგად დაამუშავა, აჩვენა ყველას თავისი დონე და მსაჯების გადაწყვეტილებით მე-9 ზედიზედ შერკინება მოიგო. UFC-მ კი ჩასვა დალოცვილი სატიტულო ბრძოლაში დროებითი ქამრისთვის. ამასობაში ჟოზე ალდო კი ასეთი სწრაფი ნოკაუტის მერე მაკგრეგორისგან იყო განრისხებული და მზად იყო გაეგლიჯა ედგარი. ასეც მოხდა, ალდომ დაიბრუნა თავისი ტიტული და მოუგო ედგარს. ამავდროულად გამოიწვია რევანშზე კონორი, მაგრამ ირლანდიერმა უარი განაცხადა ამ დივიზიონში დაბრუნებაზე და ტიტული ავტომატურად ალდოს დაუბრუნდა. 2016 წლის დეკემბერში ჰოლოვეის წინააღმდეგ ოქტაგონზე იდგა UFC-ს ყოფილი ჩემპიონი ენტონი პეტისი. ბრძოლა რომ საინტერესო ყოფილიყო, UFC-მ ამ ჩხუბზე დროებითი ქამარი გაათამაშა. UFC-ზე გაბრაზებულ მაქსმა იმის გამო რომ ვერაფრით ვერ შეახვედრეს მას ალდო, თავისი მეტოქე დაშალა ძვლებში. პეტისი უდაოდ სერიოზული მებრძოლი იყო, მაგრამ ვერ გაუძლო ჰოლოვეის რისხვას. დალოცვილმა ის დააფინიშა მე-3 რაუნდში. ეს პეტისის პირველი ტექნიკური ნოკაუტი იყო კარიერაში. ჰოლოვეის მხარზე როგორც იქნა აღმოჩნდა ქამარი. მართალია დროებითი, მაგრამ ეს უკვე გარანტი იყო ალდოსთან ტიტულზე შერკინების.
ეს არის ჩემი საშვი ჟოზე ალდოსთან. ვინმე თუ ნახავთ მას, გადაეცით რომ დალოცვილი ექსპრესი მას ელოდება გალიაში. სანამ ყველა 2017 წელს ელოდა ჟოზე ალდოს და ჰოლუეის ფინალს, 2016 წელს ილია თოფურიამ კიდევ 2 გამარჯვება მოიპოვა პროფესიონალებში. ეს იყო ილიას რიგითი მეოთხე ზედიზედ მოგება მარცხის გარეშე. მან ჯერ დანიელ ვასკესი გაგუდა ოქტაგონზე და შემდეგ ბოლო მოუღო ჯონ გუარინს. ილიას კარიერაში ჯერ კიდევ ყველაფერი წინ იყო. ყველასათვის მაგზავნილი. იცოდეთ, ამ ბრძოლაში მე დაუნდობელი ვიქნები. ჰოლუეის დავლეწავ და მე ამაში ხელს ვერავინ შემიშლის. ამ ჯგუფში გამარჯვებული მხოლოდ ერთი იქნება და მას ჟოზე ალდო ქვია. ეს ბრძოლა შედგა ჟოზე ალდოს სამეფოში, თავისივე ქვეყანაში, რიო-დე-ჟანეიროში, სადაც გარშემო ყველას ეზიზღებოდა მაქს ჰოლუეი, მაგრამ დალოცვილს ეს საერთოდ არ აინტერესებდა. როგორც იქნა მისი ოცნება ახდა და ის იბრძოდა სრულფასოვანი ტიტულისთვის. მაქსი იბრძოდა ამ ოქტაგონზე თავისი ოჯახისთვის, თავისი ოცნებებისთვის და მან ეს შეძლო. ის განრისხებული თავს დაესხა მეტოქეს და ალბათ შეჭამდა მას, მაგრამ საჯმა გააჩერა ბრძოლა ტექნიკური ნოკაუტით და პატარა ჰავაელი ბიჭუნას ოცნება ახდა. Max Blessed Holloway. მაქსი ცხოვრებაში იყო განწირული წარუმატებლობისათვის და დღეს ის UFC-ის ჩემპიონია, საუკეთესოთა შორის, რიგით მე-11 ზედიზედ გამარჯვება UFC-ის კარიერაში. ხო ვამბობდი, მე ღმერთისგან დალოცვილი ვარ. დანა გაამზადე ბონუსი და აწი ყველას გელოდებით ჰავაიზე. ძილინებისა. რამოდენიმე თვეში UFC-მ ლეგენდარულ ჟოზე ალდოს მისცა რევანშის უფლება. ეს ბრძოლა არაფრით არ გამოირჩეოდა წინა ბრძოლისგან. მაქსმა კიდევ ერთხელ მოუგო ტექნიკური ნოკაუტით ალდოს და დაიცვა თავისი დამსახურებული ტიტული. რიგით მე-12 ზედიზედ გამარჯვება გაიფორმა დივიზიონში. Max Blessed Holloway. მაქსმა აიღო შესვენება, უნდა და დაესვენა ცოტა ხანი თავის ოჯახთან ერთად, მაგრამ ვინაცადა, მას ტიტულის წასართმევად ოქტაგონზე ბრაიან ორტეგა ელოდებოდა, რომელიც UFC-ში მოდიოდა 6 ზედიზედ გამარჯვებით. ორტეგა მართლაც უმაგრესი მოჩხუბარე, ასევე ძალიან კარგად ჭიდაობდა, რაც დიდ პრობლემას შეუქმნიდა ჰოლუეის, მაგრამ მან ორტეგას უარი არ უთხრა და ბრძოლა შედგა 2018 წლის დეკემბერში. ყველა საუბრობს ბრაიანზე, მაგრამ მას რაც შეუძლია მე ყველაფერი უკეთესად შემიძლია. მან 6 ზედიზედ ბრძოლა მოიგო UFC-ში, მე 12, მან ცემა ჩემპიონი, მე ვცემე 2, ერთი ჩემპიონი კი ვცემე 2-ჯერ. ასე რომ დალოცვილი ექსპრესი წინ მიქრის მეგობარო. თან მე შენზე ახალგაზრდა ვარ, ასე რომ გილოცავ. ზოგჯერ სიჩუმე უკეთესი პასუხია. კი, ზოგჯერ კიდე პასუხიც არ გავს. ასე რომ ეს ბრძოლა მართლაც სასაკლაოს გავდა. ორტეგამ ვერ გაუძლო დალოცვილის ჭექა-ქუხილს, მაქსი 4 რაუნდის განმავლობაში ცემდა თავის ოპონენტს, ორტეგა მთლიანად გასისხლიანებული იყო. ალბათ ამ ბრძოლის მერე, რომ მორჩებოდა მკურნალობას, ჩაეწერებოდა კრივის სკოლაში, რომ ცოტა მაინც ამოეწია თავისი კრივი. მეხუთე რაუნდში განადგურებული ორტეგა UFC-ის ექიმების კომისიამ აღარ გაუშვა ოქტაგონზე და ჰოლუეიმა მოიპოვა მე-13 ზედიზედ გამარჯვება. მაქსმა ორმაგი ბონუსი დაიმსახურა $100,000 ოდენობით, ზედიზედ გამარჯვებების სერიის რეკორდი გაიფორმა დივიზიონში, ასევე რეკორდი მოხსნა მიყენებული დარტყმებით. პარალელურად კი ამავე 2018 წელს ქართველმა ჯერ მიკა ჰამალაინენი დააარჩო გალიაში და გაიფორმა მე-5 გამარჯვება ზედიზედ და შემდეგ მე-6 გამარჯვება მოიპოვა ბრაიან ბულენთან, რომელმაც წუთნახევარიც ვერ გაუძლო ილიას. ქართველმა ანაკონდამ ეს მეტოქეც დაახრჩო და დაახუჭინა თვალები მწვავე ჰაერის უკმარისობისგან. ამასობაში ჰოლუეიმა ჰაბიბ ნურმაგომედოვი გამოიწვია და ეს ბრძოლა უნდა შემდგარიყო. თუმცა წონის კლების გამო მაქს ჯანმრთელობის პრობლემები შეექმნა და კომისიამ ეს ბრძოლა გაუუქმა დალოცვილს. ვინ იცის რა მოხდებოდა ამ ბრძოლაში, შეგიძლიათ დაწეროთ თქვენი აზრი კომენტარებში. ჰოლუეიმა ჯანმრთელობის გამო აიღო ერთწლიანი შესვენება, მაგრამ მძიმე წონაში ქამრის მოპოვების ფიქრმა ნაამეტანი შეაწუხა ის. იმ დროისათვის ჰაბიბს დისკვალიფიკაცია მისცეს თავისი გამოხტომის გამო მაკგრეგორთან ბრძოლაში და დროებითი ტიტული ვაკანტური იყო 70 კილოგრამში. დაი ჰოლუეი იბრძოლებს თავისთვის ახალ წონითი კატეგორიაში ვაკანტურ ტიტულზე დასტინ პორიესთან, რომელმაც 7 წლის წინ მაქსის დებიუტი გააფუჭა UFC-ში. ეს ძალიან სანახაობრივი და ლამაზი შერკინება იყო, რომელიც აუცილებლად ყველამ უნდა ნახოს, ვისაც შერეული ორთაბრძოლები უყვარს. მოკლედ რომ თქვა, ამ ბრძოლაში ორივე მაგრად ჩხუბობდა, ორივე მაგარ ფორმაში იყო, მაგრამ პორე მაჯობა ქულებით დალოცვის და მსაჯების გადაწყვეტილებით გახდა დროებითი ქამრის მფლობელი. უცხო წონითი კატეგორიაში დამარცხებული ჰოლუეი უბრუნდება თავის კანონიერ წონას, რადგან ფრენკი ედგარმა დაადგა ჰოლუეის კუთვნილ ქამარს თვალი. ამ ბრძოლაში უდაოდ ყველა რაუნდში მაქსი იყო უკეთესი. ამასობაში ბრძოლას ადევნებდა თვალს ჰოლუეის მომავალი კოშმარი ვოლკანოვსკი. მოკლედ ეს ბრძოლა ჰოლუეიმა დიდი უპირატესობით მსაჯების გადაწყვეტილებით მოიგო.
პარალელურად ამავე 2019 წელს ილიამ კიდევ ორი ბრძოლა მოიგო. ჯერ თავისივე ქვეყანაში კოლუმბიაში კინაღამ ხელი მოაგლიჯა ლუის გომეს და შემდეგ ერთი დარტყმით დაანოკაუტა სტივენ გონსალესი. ქართველმა ნოკაუტების გემოც გაიგო და უკვე მასზე დაიწყო საუბარი კულისებში. დაირინგზე ერთმანეთს ხვდებიან ვოლკანოვსკი და ჰოლუეი. პირდაპირ გეტყვით, ვოლკანოვსკიმ პირველი ბრძოლა მცირე უპირატესობით მოიგო და UFC მათ უცბად რევანში მოუწყო, სადაც კიდევ წააგო ჰოლუეიმ, მაგრამ ძალიან საეჭვო წაგება იყო ეს. ეს მსაჯობა საშინელი იყო. მე არ ვემხრობი მათ გადაწყვეტილებას. წარმომიდგენია, რაც უდგომარეობაში არის მაქსი. ამ ორ ბრძოლაზე უფრო ვრცლად წინა ვიდეოში ვსაუბრობდი. ასე რომ შეგიძლიათ გადახვიდეთ გვერდზე და ნახოთ ვიდეო ვოლკანოვსკის შესახებ, სადაც ბევრ საინტერესო რამეს გაიგებთ. სანამ 2020 წელს ვოლკანოვსკი და ჰოლუეი ერთმანეთის საქმეებს არკვევდნენ, ილია თოფურიამ მოიპოვა UFC-ს კონტრაქტი და თავისი დებიუტი გამართა იუსუფ ზალილთან. მაგ დროს ილიას ახალი გადატანილი ჰქონდა COVID, მაგრამ მან შანსი არ გაუშვა ხელიდან და გამოვიდა ოქტაგონზე. პირველად თავის კარიერაში ილიამ თავისი ბრძოლა მოიგო მსაჯების გადაწყვეტილებით და ამავე წელს შეხვდა 2 თვეში დაიმონ ჯექსონს, რომელსაც იმ დროისათვის რეკორდი ჰქონდა 18 გამარჯვება და 3 მარცხი. ილიამ პირველივე რაუნდში მას გაუტარა დარტყმა ღვიძლში, რამაც ოპონენტს ბლოკი დაურღვია და ილიამ ისეთი ტენა სახეში, რომ ჯექსონმა ეგრევე დახუჭა თვალები. 2021 წელი მაქს ჰოლუეი მოფერიან და 2 მარცხის მერე ვოლკანოვსკისთან და მზად იყო დაებრუნებინა თავისი ტიტული და შეხვდა კელვინ კატარს, რომელიც სულ გაიძახდა, რომ ის საუკეთესო მოკრივეა. დალოცვმა 5 რაუნდის განმავლობაში სრული ჯოჯოხეთი მოუწყო ოპონენტს და დაუმტკიცა, რომ საუკეთესო სტრაიკერი იყო. არ ვიცი როგორ გადაურჩა კატარი ამ ჯოჯოხეთს და არ გაითიშა, მაგრამ მაქსმა აქცენტირებული დარტყმების რეკორდი დაამყარა. მან ოპონენტს ერთ ბრძოლაში 445 დარტყმა მიაყენა და თავისივე რეკორდი მოხსნა. დანა ვაიტი ისეთ გასწორებულში იჯდა, რომ საპრეტენდენტო ბრძოლა დაუნიშნა ეგრევე. გაცოცხლებული მაქსის წინ ამავე წელს გალიაში იდგა იაირ როდრიგესი. მართლაც კარგი ბრძოლა გვაჩვენეს სპორტსმენებმა, ორივე აქტიურობდა, ორივეს ჰქონდა კარგი მომენტები და საბოლოო ჯამში მაქსი უკეთესი იყო და მსაჯების გადაწყვეტილებით ეს ბრძოლა მოიგო, რითიც დაიმსახურა სატიტულო ბრძოლა მესამეჯერ ვოლკანოვსკისთან. პარალელურად ამავე წელს კი თოფურიამ მორიგი შერკინება გამართა ჯეი ჰერბერთან. თავის კარიერაში ზედიზედ მე-11 გამარჯვება მოიპოვა ილიამ. – 2022 წელს კი ჰოლუეი მესამეჯერ ხვდება ალექსანდრ ვოლკანოვსკის და თუ წინა ორ ჯგუფში ბევრს კითხვები ჰქონდა ავსტრალიელის გამარჯვებასთან დაკავშირებით, ეს ბრძოლა აშკარად დომინაციით მოუგო ალექსმა. Still Alexander the Great Volkanovski. ყველაფერი ხდება, ზოგჯერ შენ ხარ უკეთესი, ზოგჯერ სხვა. მე მიყვარს ეს სპორტი და მე ვაპირებ დაბრუნებას და ყველას დავუმტკიცებ, რომ მე ისევ ერთ-ერთი საუკეთესო ვარ და მარცხი ჩემთვის ბარიერი არ არის. ჰოლუეიმა სიტყვა შეასრულა და დაბრუნდა 2023 წელს და მოუგო ბრძოლა არნოლდ ალენს, უმაგრეს მოჩხუბარს, რომელიც 10 გამარჯვებით მოდიოდა UFC-ში და არ უნახია წაგება. ამავე წელს დალოცვმა გაახსენა ყველას თავი და აჩვენა, რომ ის ისევ ფორმაშია და შეხვდა ჩან სონგ იონგს, რომელიც მესამე რაუნდში დაანოკაუტა. ამასობაში ილიამ ჯერ 2022 წელს შეხვდა ბრაის მიჩელს და მიაღწია ის. Declaring the winner by submission due to an arm triangle, Ilia Topuria. მერე 2023 წელს შეერკინა ჯოშემეთს, რომელმაც ქართოს 5 რაუნდი გაუძლო. უბედურ დღეში ჩააგდო მეტოქე, სრულიად გაასისხლიანა, მაგრამ მეემეტმა გაუძლო ქართველს და არ გაითიშა. ეს იყო ილიას მე-14 გამარჯვება ზედიზედ, რითიც მოიპოვა სატიტულო ბრძოლა ვოლკანოვსკისთან. 2024 წლის თებერვალში ილია თოფურიამ ვოლკანოვსკის მოუგო სატიტულო ბრძოლა და გახდა UFC-ს ჩემპიონი. ამ ბრძოლაზე აღარ გავჩერდები, შეგიძლიათ ვრცლად ამის შესახებ ნახოთ ჩემს წინა ვიდეოში.
ეხლა კი დაუბრუნდეთ ისევ Holloway-ს. 2024 წლის აპრილში UFC ახვედრებს მას Justin Gaethjes. ეს ბრძოლა BMF-ის ტიტულზე იყო, ამიტომ Holloway-მა უარი არ თქვა და დიდი სიხარულით გავიდა ოქტაგონზე. ასევე ეს ბრძოლა ჰავაიელისთვის ორჯერ სასურველი იყო, რადგან Justin-მა წინა ჩხუბში სწორედ ის პორიე გათიშა, რომელთანაც Max-მა წლების წინ პირველი მარცხი განიცადა. გავიგე რომ Gaethjes ოპონენტი ჭირდებოდა BMF-ის კამარზე და მე არც დავფიქრებულ ვარ, ეგრევე გამოიწვიე. რომ გახდეს საუკეთესო, უნდა რისკავდე, მაგრამ მე არ ვრისკავ ბედის იმედით. მე ვრისკავ, რადგან ვიცი რა შემიძლია. ბრძოლის პირველივე რაუნდში Holloway-მა Justin-ს ცხვირი გაუტეხა, თუმცა ის არ დანებდა და აგრძელებდა ამაყად ბრძოლას. ძალიან თანაბარი და ლამაზი ჩხუბი იყო მეხუთე რაუნდამდე. და აი მეხუთე რაუნდში Holloway-მა გაიხსენა თავისი დაუმარცხებელი კარიერა და დაპატიჟა Justin-ი ოქტაგონის ცენტრში, სადაც უმაგრესი კომბინაციით დაშალა ის მარტივ მომრავლებლად და მოიგო ნოკაუტი. ეს გამარჯვება ნამდვილად BMF-ის კამარს შეეფერებოდა და ამით მან თავის ფანებს ახალი იმედი მისცა. UFC-მ კი ბონუსის სახით მას გადასცა $600,000. ბრძოლის დასრულებამდე 10 წამი იყო დარჩენილი, როდესაც მე ის ცენტრში დავპატიჟე. ხალხი მეკითხება, რატო რისკავდი? შენ ხომ იგებდი ისეც? მე კი პასუხობდი, Gaethje უმაგრესი მეომარია. დარწმუნებული ვარ, რომ შეგვეცვალა როლები, ისიც მომცემდა შანსს, მაგრამ ამჯერად მე უკეთესი ვიყავი. აქ იმყოფება მატადორი, ის გაურბის ჰავაიელ ჰარტს. უთხარით რომ მოაწეროს ხელი კონტრაქტს, ჰავაი, ესპანეთი, ჩემთვის უმნიშვნელოა. შემახვედრეთ ის სადაც გინდათ. მე ვარ ახალი თაობის შერეული ორთაბრძოლების წარმომადგენელი. ქართველი ახალი ჩემპიონი ნახევრად სუბუქ დივიზიონში უბრუნდება ოქტაგონს, რომ დაიცვას ტიტული ყოფილი ამ დივიზიონის მეფის წინააღმდეგ და მოიპოვოს BMF-ის კამარი. ჩემი მიზანია გავხდე პირველი ადამიანი, რომელიც Holloway-ს დაანოკაუტებს და მე მას აუცილებლად გავთიშავ. Holloway იძახის, რომ UFC-ში საუკეთესო მოკრივია. მე ამაში ეჭვი მეპარება. მთელს მსოფლიოს ვანახებ, ვინ არის კრივის მეფე. 2024 წლის 26 ოქტომბერს ოქტაგონზე ხვდებიან ერთმანეთს ამ დივიზიონის საუკეთესო მეომრები, ილია თოფურია და Max Holloway. აქ იწერება ჩვენი ქართველის ისტორია და იხურება ლეგენდარული უდაოდ უნიჭიერესი ჩემპიონის ისტორია. პირველივე რაუნდში ჩანდა, რომ ილია ბევრად სწრაფი იყო, ოსტატურად იცილებდა დამანგრევებელ დარტყმებს და ისროდა თავის კომბინაციებს. მან გადაიყვანა Max-ი ჯერ პარტერში, შემდეგ დგომშიც იმუშავა. დალოცვისაც ჰქონდა 1-2 მომენტი აქტიურობის, მაგრამ რაუნდის ბოლოს ილიამ წააქცია Holloway და პარტერში დაასრულა პირველი რაუნდი. მეორე რაუნდი Max-მა უფრო აქტიურად დაიწყო, თუმცა ილია მას თავისივე შეტევებზე კონტრკომბინაციებით პასუხობდა. კი რამოდენიმეჯერ Holloway-მა ილიას მოარტყა, მაგრამ კონტრზე თოფურიას დარტყმები ბევრად ზიანის მომტანი იყო და უამრავი დამაზიანებელი დარტყმები აიცილა ქართველმა. ეტყობოდა ილიას, რომ ბევრი ჰქონდა ნამუშევარი სიჩქარეზე და კონტრკომბინაციებზე. მესამე რაუნდში დალოცვილმა გააანალიზა ვისთან ჰქონდა საქმე. ილიას ჩვეულებრივად შეეძლო გადაეყვანა ის პარტერში და ამ სტილში მოეგო Holloway-ისთვის, მაგრამ ილიას ჰქონდა ნათქვამი, რომ სწორედ ის იქნებოდა პირველი, ვინც გათიშავდა Max და ამიტომ ილია ეძებდა მხოლოდ ნოკაუტს. Max-ი ცდილობდა ილიას ფეხის გათიშვას, მაგრამ ილია მაინც თავის გაწერილ გეგმას მიყვებოდა. და ილიას უძლიერესი დარტყმა, ეგრევე მიყოლებით კუთხეში მიყუჩებული Max-ის დამუშავება და Max-ი ძურება. ილიამ მიყოლებით ულამაზესი კომბინაცია ჩაუტარა დალოცვილს და საფინიშო უძლიერესი დარტყმა განახორციელა, რომელმაც Max-ი ფეხებიდან მოცელა და ზუსტად ის ნოკაუტი, რომელზეც ილია საუბრობდა. ყველამ დაინახა ამ საღამოს, რომ ილიას კრივი ბევრად აღემატებოდა ყველა მებრძოლის დონეს. გარშემო ყველა გაოგნებული იყო, ილიასთან აღარავის ჰქონდა კითხვები, ის მართლაც საუკეთესოა თავის სფეროში. ერთგულება გულშის სისხლად მიდგას, სიყვარულთან თუილი არ ვიცი, თოფურიას ძალა სულში მიდგას.